გრიგოლ რობაქიძე ცხოვრება აზრით და გრძნობით. ამ სახელწოდების საგანმანათლებლო კვირეული ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში გაიხსნა. საცავში დაცულ მწერლის პირად წერილებს, მისი ნაწარმოებების ძველ და ახალ გამოცემებსა თუ აუდიო მასალებს თბილისის საჯარო და კერძო სკოლების მოსწავლეები გაეცნობიან. პროექტის ფარგლებში გრიგოლ რობაქიძის შემოქმედებაზე საჯარო ლექციებს მოწვეული პროფესორები, მწერლები და სხვადასხვა სფეროს სპეციალისტები გამართავენ. მომავალში ამ ქართული ლიტერატურის რეალობას შექმნიან. რობაქიძე არის ძალიან დიდი ქართული მწერალი, ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება მისი შემოქმედების გაცნობა. ძალიან მომეწონა ის ნაწარმოები, რომელსაც აქამდე გავეცანი და ვთვლი, რომ კიდევ უფრო საინტერესო იქნება სხვა ნაწარმოებების გაცნობაც. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი მსგავს შეხვედრებს პერიოდულად მართავს. საგანმანათლებლო კვირეული უკვე დაეთმო იაკობ გოგებაშვილისა და დიმიტრი ყიფიანის მოღვაწეობას. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, ნოემბერში მოსწავლეებს ილია ჭავჭავაძის კვირეული ელით.